Ესე იგი, უნდა ითქვას იმის შესახებ, რომ ჯერ კიდევ ვირუსების ძალიან ცხელ პერიოდში ვიმყოფებით, რადგანაც ზამთარი ჯერ კიდევ ახლა იკრებს ძალას, შესაბამისად ვირუსები ყველგან არიან ჩასაფრებული სამწუხაროდ და ჩვენ აუცილებლად უნდა დავიცვათ მათგან თავი. Და მით უმეტეს, როდესაც არსებობს ესეთი პრეპარატი, რომელსაც ჰქვია ვირუპროტექტი, რომელიც 99% გვიცავს ვირუსებისგან და მათ შორის 5 ყველაზე გავრცელებული ვირუსისგან, ძალიან უშლის ზედა სასუნთქზეებში ვირუსის ცელება შესაბამისად ძალიან მაღალი ახდენს ლიკვიდირებას ვირუსის და როდესაც ასეთი საჭიროება დგას ჩვენი თავი დავიცვათ და ჩვენი საყვარელი ადამიანები მით უფრო რომ ძალიან ბევრი თავშეყრის ადგილზე შეიძლება მოხდეთ ჩვენს და ჩვენი ოჯახის წევრებით ეს იქნება სკოლები, ბაღები, სხვადასხვა სივრცეები, საკვები ობიექტები თუ ასე შემდეგ, რა თქმა უნდა გვინდა რომ იყვნენ დაცულები ისინიც და რა თქმა უნდა რომ გვინდა რომ იყო დაცულები ჩვენც. Რა თავარია 4 წლიდან ზევით უკვე შეუძლია ადამიანს მოიხმაროს ვირუპროტექტი და ასევე საპრევენციო ზომების გარდა პირველივე სიმპტომების გაჩენასთან ერთად შეგიძლიათ მიაშველოთ ვირუპროტექტი, რომ ძალიან მარტივად დაძლიოთ კონკრეტული ვირუსი. ათასობით წელია ეძებს გზას და სხვადასხვა საშუალებს ორგანიზმი რომ გაიწმინდოს, გაისუფთავოს და რომ ძალიან ხშირად ესე ვთქვათ მცენარეულ ნაყენებს აკითხავენ ხოლმე ამ საქმის განსახორციელებლად. დიკა, სხვა შორის მე-20 საუკუნემდე ბალახეულობით კურნავდნენ სხვადასხვა დაავადებებს. დღეს დეტოქს ჩაი ითვლება ორგანიზმის გაჯანსაღების და გაწმენდის ერთ-ერთ საშუალებად. ხო და იმდენად პოპულარულია და ცნობილი ადამიანებიც ცნობენ. მაგალითად კიმ და ქლოე კარდაშიანები, ნახე როგორი გოგოები. იგი აზალეა, კარდი ბი, დემი ლევატო. და სხვა, მოგეთ, ძალიან ლამაზი გოგოები ცხოვრობენ, როგორც ხედავთ, დეტოქს ჩაის. დეტოქს ჩაი მოქმედებს იმის მიხედვით, თუ რა ინგრედიენტები შედის მის შემადგენლობაში. ზოგიერთი დეტოქს ჩაი წონის დაგდებასაც კი უწყობს ხელს. თუმცა ბაზარზე არსებულა რამდენიმე ასეთ ჩაიში ორგანიზმისთვის საშიში ნივთიერებები აღმოაჩინეს. თიკა, დამეთანხმები, რომ ზოგიერთი დეტოქს ჩაის მიღების შემთხვევაში შეიძლება წონაში დაიკლოთ რამოდენიმე კილოგრამიც კი. თანაც მოკლე დროში, მაგრამ მე მინდა გითხრა, რომ ამამ შეიძლება გამოიწვიოს შეუქცევადი პროცესი. ვინაიდან ზოგიერთი დეტოქს ჩაი შედის ისეთი ინგრედიენტ, რომელიც აძლიერებს ნაწლავების პერისტალტიკას. კი ბატონო. გახშირებულ კუჭის მოქმედებას იწვევს, ასევე გახშირებულ შარდვას. ამ ყველაფერმა შეიძლება ადამიანის ორგანიზმი მიიყვანოს ეგრეთ წოდებულ გაუწყლოებამდე. სწორედ ეს გაუწყლოება შეიძლება გახდეს შეუქცევადი ტრიგერი ისეთი დაავადებების, როგორიცაა თქვა, თიყვიწვავე უკმარისობა, გუზლიწვავე უკმარისობა, ენტერიტები და ასე შემდეგ. ამიტომ ასეთი ჩაის მოხმარება მიუღებელია. თავისთავად. თან მით უმეტეს ალბათ როცა დეტოქს და წონის აკორექციო ჩაის ვირჩევთ, განსაკუთრებული სიფრთხილით უნდა მოიქცეთ ასეთ დროს, რადგანაც ის უნდა იყოს 100% ნატურალური და ზოგადად ასეთი სითხეები არ უნდა შეიცავდეს არანაირ ქიმიურ დანამატებს. უნდა იყოს ფოთლოვანი, ესე ვთქვათ, მცენარეული და ის რაც მავნე მეტალები თუ სხვა მინერალები, რომელიც არ არის ასრულებული რომ მოხდეს ჩვენ ორგანიზმში, რა თქმა უნდა, უნდა იყოს გამორიცხული და ახლა რადგან საუბრობთ სწორედ აი ამ მიდგომაზე, რომ ესეთი შეფუთვა უნდა იყოს სრულიად ნატურალური და ბიოლოგიური შემადგენლით, უნდა აღინიშნოს ჩვენ ახლა მივითვლით აჰმადის ნატურალურ ჩაის, რომელიც არის დეტოქსის ხაზის და რა თქმა უნდა არის ინგლისური ეს ჩაი და არაერთხელ არის შემოწმებული, რომ არანაირ ქიმიურ დანამატებს არ შეიცავს, არც პესტიციდებს და არც მძიმე მეტალებს. დეტოქს ჩაის მიღება ნათლად აისახება თქვენს კანზე ორგანიზმში სიმსუბუქის შეგრძნებასა და ენერგიის მატებაზე. თიკა, მოდი ვნახოთ რა შეიცავს აჰმადის დეტოქს ჩაი. ეს არის პირველი ინგრედიენტი კამა. მას ახასიათებს რამოდენიმე მოქმედება სასარგებლო. პირველი ეს არის ანთების საწინააღმდეგო, ანტიმიკრობული, ანტივირუსული და ასევე მას გააჩნია როგორც თქვა ანტიოქსიდანტური აქტივობა. მეორე ინგრედიენტი ეს არის პიტნა. პიტნას ასევე დამახასიათებელია ანთების საწინააღმდეგო მოქმედება, ანტისპაზმური მოქმედება, ანტიალერგიული, მენთოლ შეიცავს აგრეთ ეთერზეთის სახით, აღნიშნული და გამომდინარე მას ახასიათებს როგორც სედაციური და ამამშვიდებელი მოქმედება. ასევე პიტნას ახასიათებს ხვრელის საწინააღმდეგო მოქმედება,
ასევე შეიცავს არყის ფოთლებს და ჭინჭარს. რატო არყის ფოთლები და ჭინჭარი? იმიტომ რომ მათ ახასიათებთ შარდენი ეფექტი. ამიტომ ხშირად იყენებენ საშარდე გზების ანთებითი პროცესის საწინააღმდეგოდ. მათი მიღების შემდეგ შარდი უფრო ხშირად გამოიყოფა და შესაბამისად გამოაქვს ორგანიზმიდან მავნე მიკროორგანიზმი. ჭინჭარს ასევე ნაღვლამდენი თვისებებიც გააჩნია და დადებითად მოქმედებს ენდოკრინულ სისტემაზე. ასევე შეიცავს ახმა დეტოქს ჩაი როზმანისა და მაყვლის ფოთლებს, ორივეს გააჩნია ანტიოქსიდანტური აქტივობა. აღნიშნულიდან გამომდინარე, რადგანაც შეიცავენ ანტიოქსიდანტებს განსაკუთრებულ ფლავონოიდებს, ახასიათებს მემბრანის სტაბილიზაცია, კანს ანიჭებენ ელასტიურობას, კვლავ აღდგენს რეგენერაციის ზონას, ასტიმულირებენ. აღნიშნულიდან გამომდინარე, მას ახასიათებს დადებითი მოქმედება კუჭნაწლავის ტრაქტზე, იწვევს დისკომფორტის მოხსნას, როგორიც არის თქვათ მეტეორიზმი. ასევე მაყვლის ფოთლებიდან გამომდინარე ცნობილია, რომ აწესრიგებს ნახშირწყლოვან ცვლას, ანუ მეტაბოლიზმის პროცესს. შეიცავს ბაბუაწვერასაც. ბაბუაწვერა არის მინერალების საბადო და დადებითად მოქმედებს ფიქრის ფუნქციონირებაზე და შესაბამისად აძლიერებს იმუნურ სისტემას. აღნიშნული ჩაი შეიცავს ჯინჯერს, ყველასთვის ცნობილს. ფაშურის გემოზეც, რომელსაც ვეზახით ყოჭახს. მას ახასიათებს იმუნომოდულატორული თვისება, ანთების საწინააღმდეგო მოქმედება, ანტისეპტიკური მოქმედება. აღნიშნულიდან გამომდინარე, ამ ინგრედიენტის შემცველი ჩაის მიღება თავისთავად იწვევს პირველ რიგში იმუნოსტაბილიზაციას, მეორე რიგში განახლებას და თავისთავად ეს აისახება ადამიანის ჯანმრთელობაზე და ცხოვრების ხარისხზე. შენ ის იგი დამრწმუნდით კიდევ ერთხელ, რომ ნამდვილად უნდა იყოს ფოთლოვანი და მხოლოდ და მხოლოდ მცენარეული დეტოქს ჩაი, არ უნდა შეიცავს არანაირ სხვა დანამატებს, როგორც ჩამოგვითვალეს ექიმებმა, რამდენ რამე შეიცავს და სხვადასხვა საჭიროებებით და სარგებლით. როგორც აღმოჩნდა, ეს ჩემთვის სიახლე იყო, დეტოქს ჩაის არამხოლოდ მცენარეულ ნაწილს, არამედ წყალსაც მნიშვნელობა ჰქონია, როგორ დააყენებს. სასრული ყოფილა გაფილტრული წყლის გამოყენება, თუმცა დანარჩენი დაყენების წესი იგივეა, როგორც ჩვეულებრივ შემთხვევაში ვაკეთებთ ხოლმე. აუცილებლად უნდა გითხრათ ისიც, რომ დეტოქს ჩაი არ არის მაინცამაინც წონის საკორექციო გათვლილი და მიზანშეწონილი. ის სხეულის გაჯანსაღებაზე და გასუფთავებაზე, გაწმენდაზე ზრუნავს და არა მაინც და მაინც დაუშვათ წონის საკორექციო უნდა იქნას გამოყენებული. სულ ეს იყო, რაც გვინდოდა რომ გვეთქვა თქვენთვის დღეს დეტოქს ჩაისთან დაკავშირებით. ჩვენ კიდევ ერთ კვირას ავიღებთ იმისათვის, რომ მოვაგროვოთ სხვადასხვა სამედიცინო საკითხები, რომელიც თქვენ გაინტერესებთ. შემდეგ რჩევებით დაგიბრუნდებით კვლავ ზუსტად ერთ კვირაში. შემდეგ კვირას აღამოს ამან ახსენ. ასე რომ დაგეპყრობებით.